წარსული, რომელიც უნდა გვახსოვდეს და მომავალი, რომელიც უნდა შევქმნათ. ფილმი, რომელიც ინახავს წარსულს და ქმნის მომავალს. კოსტავა, როგორც ჩანს, ერთ ძირიანი გვარია, ანუ ერთი წინაპრისგან მომდინარე ხალხია, ანუ დამოუკიდებლად წარმოშობილი კოსტავა კიდევ საქართველოს სხვა რეგიონში არ ხვდება. ადამიანები, რომლებიც ქმნიან ისტორიას და ადამიანი, რომელმაც შეცვალა ქვეყნის ბედი. პირველად ასა შაკრული, ასა მთლიანი წარმოდგა ქართველი ერი ღვთის წინაშე. თურმე რა შეუძლია თანგანწირვას, გმირობას, სიტყვას რა ხელად ძალაკ და პატრიოტულ სიტყვას და წმინდა გულს. ვერაბ კოსტავა იყო აი სიმბოლო, პირდაპირ სიმბოლო გაუტეხლობის და გმირობის. ანი თავი თვალე საკუთრად ის იქნება აი თავმარდოს თავისუფალ ამოუკიდებელ ძლიერ ერთია საქართველოს თავმარდოს ქრისტიანულ საქართველოს უშაულიტოს იგის. დიდი ხნის განმავლობაში არსებობდა წარმოდგენა, რომ ჩვენი გვარი იყო მეგრული წარმოშობის. ეთნოგრაფიული კვლევების შედეგად მივიდნენ დასკვნამდე, რომ არ არის მეგრული წარმოშობის გვარი, არამედ აღმოჩნდა სვანური წარმოშობის. მატიანეს სუანთა კრებისაი კოსტავათა საგვარეულოს თაობაზე ეგზომ მნიშვნელოვან ინფორმაციას ინახავს. კოსტავათა წინაპართ თავდაპირველად სადადეშკელიანო ბალს ქვემო სვანეთის ეცემის თემში უცხოვრია. როგორც ითქვა, ბოლო ორი საუკუნე ახლანდელი, სადღაც 100 არის და ანუ სამშობლო უკვე გამოდის მაღლაკი. მე-18 საუკუნის მე-4-მე-4-დან მოყოლებული, ვიდრე მე-19 საუკუნის დასაწყისამდე შემდგარ ქართულ სიგელ გუჯარში, კოსტავები ჩანან ვითარცა ერთგუნი და მისანდონი, იმერეთის მეფეთა, გურიისა და ოდიშის მთავართა, ლიხთ-იმერეთის კათალიკოსთა, ერისთავთა, თავადთა, აზნაურთა და უაზნოთა. მრთისა და საქართველოსა და ბაგრატიონთა ტახტის ძლიერებისათვის კოსტავათა გვარმოდენილობის მეუმრები კომლზე კაცად გამოდიოდნენ. 2018 წლის ნოემბერს სამების საკათედრო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სხვა გვარებთან ერთად კოსტავების გვარიც დალოცა. რაც დრო გადის, მით უფრო მტკიცდება და მტკიცდება ეს ვერსია. ანუ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ჩვენ ძირიდა ფესვი არის სვანეთი. ღმერთმა ამრავლოს ძირძველი და სახელოვანი გვარი კოსტავათა. ვიცოდეთ, ვისი გორისანი ვართ.